ბელა გვარი? ბელა ქემოგლიძე. და ვინ იყო მოსული ქალბატონო ბელა და რას საკითხთან დაკავშირებთ? როგორც ვიცი, რედაქციიდან იყვნენ, ხო? კი, რედაქციის, ვინ არის დისტრიბუტორის და დიო და გურიანიუს. გურიანიუსის კი და ჩვენ დიდი ხანია გამოწერილი გვაქვს მაგ გაზეთი და რომ გვითხრა რომ ნუ თქვი ჩემი დედამთილის სახელზეა გამოწერილი. ჩემ დედამთილს ჰქონდა და პირადი ნომერიო ჩამაწერინეთო პირადობის მოწმობისო, რაღაც იუნიკარდის ბარათებს მასკნითო და დავამზადებთო საკანცელარიო ნივთებზე ფასდაკლება და ნუ რაღაც მაღაზიებში საჩუქრების ახალწლო და ახლა არც შემპარვია ეჭვი, იმიტომ რომ მართლა кайხანია გამოწერილი გვაქვს ეს გაზეთი და ჩემ დედამთილს უთხარი, პირად ნომერს ითხოვენ მეთქი და დედა წავიდა მოსაძებნად. და ანუ ნებისმიერის არა აქვს მნიშვნელობა, მთავარია რომელიმე ოჯახის წევრი სიყოსო, პირადი დობის მოწმობაო და ეხლა მე მართლა სულ მჭირდება ხოლმე ხან სადავდივარ ხან სად პირადი დობის მოწმობაო, მე უფრო მიგნებულად გულზე მაქვს მეთქი, მე მივცემ ჩემს სასტკო. გამოუტანი, ეგერ იყო მასთან ღობესთან არც შემოსულა შეგნი. გამოუტანი ისე რომ არ და кайო, ჩემმა დედამთილმა მითხრა, кай ველა რადგან საჩუქრებიაო, მაშინო შენ სახელზე იყოსო. ხო და კი მივეცი ეს პირადი, ისა რა ქვია, პირადი ნომერი. და მე სკოლაში მივედი და არც დავფიქრებულა რაღაცას და ერთი კვირის მერე თუ რაღაც თამდენი დრო რო გადის გავიგეთ რომ თურმე ეს კაცი აგროვებდა ხელმოწერებს ივანიშვილზე და მე დავეჭვდი და ერთმანეთს ვეკითხებოდი რომ მართლა სკოლაში ვამბობდით რომ მაგრამ ნეტა რამეში ხوار ვარ გარეულები მეთქი. ხო და თურმე აგიხთა ყოველივე кай მართლა მე მგონი მართლა ხელმოწერებზეა. ხელი ისე პირადად არაფერზე არ მომიწერია, უბრალოდ მარტო პირად ნომერ ჩაიწერეს.